როცა პირველი ნაბიჯების გადადგმა დავიწყე კომპანიაში, ძალიან გამიჭირდა ადამიანებზე პროდუქტების შეთავაზება. პირველი მიზეზი იყო ის, რომ მე თვითონ არ მოვიხმარდი პროდუქტებს და ძალიან მწირი ინფორმაცია მქონდა მათ შესახებ. მეორე მიზეზი იყო მასაში ფართოდ გავრცელებული აზრი, რომ თუ შენ რაღაცას ყიდი, მხოლოდ და მხოლოდ შენი სარგებლისთვის ყიდი და არ გაინტერესებს ეს პროდუქტები ეფექტურია, არა ეფექტურია, ერთნაირად არ რეკლამებ. შესაბამისად, მქონდა ძალიან დიდი კომპლექსები და ძალიან ბევრი ბრძოლები საკუთარ თავთან და როგორ გადავლახე აი ეს კომპლექსი, მინდა რომ გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება. დავიწყე აქტიურად ჩემივე პროდუქტების მოხმარება, მოვიგვარე აკნეს პრობლემა, მოვიგვარე ცხიმიანი თმის პრობლემა, დედაჩემს მოვიგვარე ქერწლიანი თმის პრობლემა და შესაბამისად, როცა დავინახე აი ამ პროდუქტების მაღალი ეფექტურობა, დავიწყე ადამიანებზე გაზიარება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი პროდუქტები არის ძალიან მაღალი ხარისხის, არის ორგანული, არის ვეგანური და აქვს თავისი ხარისხის სერტიფიკატები. ესეთი პროდუქტების საქართველოში შეძენა არ არის ხალხისთვის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ აქვს ძალიან მაღალი ფასი. და ჩემთან რადგან იყო ხელმისაწვდომი და ადამიანებმა ნახეს ძალიან კარგი შედეგი თავიანთ თავებზე, ხო, ძალიან ბევრი მადლიერი ადამიანი აღმოჩნდა ჩემს გარშემო. შესაბამისად, მე აი ამ აქტივობიდან მივიღე სიამოვნება, იმიტომ რომ შემეძლო ადამიანების დახმარება და ეს აქტივობა ჩემთვის ზოგადად ადამიანების დახმარება არის ძალიან სასიამოვნო პროცესი. უკვე ძალიან მარტივად გადავლახე აი ეს კომპლექსი.